უკუდავ ქალაქად მონაცლულ რომში, სადაც დიდებულადაა შერწმული წარსული და დღევანდელობა, არქიტექტორმა პასარელი ახლახან ააგო ერთი უცნაური შენობა. ხუროთმოძღვარ სურდა თანამედროვე კედლებზე არეკლილიყო შორეული წარსული. Pasarelis შანაფიქრი ჩვენთვისაც ახლობელი აღმოჩნდა, რადგან ჩვენ შეძლებს დაგვარად ვცდილობთ უცხოეთის დღევანდელობაში დავლანდოთ ჩვენი წარსულის ანარეკლები. ქართლის ცხოვრების უცხოურ ფურცლებად ქცეული, ქვეყნად მიმოფანტული ჩვენი სულიერი თუ ნივთიერი ეროვნული სიმდიდრე. Შუაგულ რომში, ვენეციის მოედნის უკან, არის ერთი ვიწრო ქუჩა სალიტა დელ გრილო, რაც შეიძლება ითარგმნოს ჭრიჭინას აღმართად. მაგრამ სინამდვილეში ეს ქუჩა მარკიზ დელ გრილოს სახელთანაა ისტორიულად დაკავშირებული. რომაელებისა თუ უცხოელი ტურისტებისთვის, სალიტა დელ გრილო იმითიცაა ცნობილი, რომ ამ ფანჯრებს მიღმა გამოჩენილი იტალიელი მხატვრის, Renato Guttuso სახელოსნო. დღეს კი რომის მუნიციპალიტეტის თანამშრომლები ჯობენ მემორიალური დაფის შესახებ, რომელმაც უნდა უკვდავყოს ამ ქუჩის ისტორიული კავშირი საქართველოსთან. ამიტომ მოდის აქ სათათბიროთ ტონინო გუერას, სახელგანთქმული იტალიელი პოეტი, პროზაიკოსი და კინოდრამატურგი, ფელინისა და ანტონიონის საქვეყნოდ გახმაურებული ფილმების სცენართა ავტორი. მემორიალური დაფისთვის ადგილის შერჩევა არც ისე იოლი აღმოჩნდა. მე-17 საუკუნის დასაწყისში მთელი ეს სახლი ვატიკანის მესტამბის აქილ ვენერიოს საკუთრება იყო. დღეს კი აქ მრავალი ოჯახი ცხოვრობს და მათი აზრით გასათვალისწინებელია. ზოგს ასეთი მოსაზრებაც აქვს, რომ მემორიალი შენობის შესასვლელ თაღში გაკეთდეს, მაგრამ მაშინ ასე მიმალული დაფა დაკარგავდა თავის დანიშნულებას. როგორც კი შევიტყე, რომ ამ შენობაზე უნდა გაკეთდეს მემორიალური დაფა, პირველი ქართულ-იტალიური ლექსიკონის გამოცემასთან დაკავშირებით, იმავე წამს გამიჩნდა სურვილი მონაწილეობა მიმეღო ამ ცერემონიალში. რადგან გულწრფელად გეტყვით, უზარ მაზარი სიყვარული მაქვს საქართველოს. ამას წინათ კიდეც გითხარით, გასულ ზამთარს ალბათ არც ერთი ღამი არ მქონია ისეთი, რომ ზილის წინ საქართველო და ქართველი მეგობრები არ გამხსენებოდა.
1622 წელს რომის პაპმა გრიგოლ XV-მ დაარსა პროპაგანდა ფიდედ წოდებული კათოლიკური სარწმუნოების გამავრცელებელი საზოგადოება. ვატიკანის ამ კონგრეგაციამ მალე საკუთარი სტამბაც გაიჩინა, რომელიც სწორედ დღევანდელ სალიტა დელ გრილოს ქუჩაზე 17 ნომერ სახლში მდებარეობდა. ეს მისამართი პირველად პროპაგანდა ფიდეს ბიბლიოთეკის მესვეურის ვილი ჰენკელის ნაშრომიდან შევიდა. ამ სტამბაში 1629 წელს დაიბეჭდა პირველი ქართული წიგნები, ქართულ იტალიური ლექსიკონი და ქართული ანბანი ლოცვებით. სტამბამ 19 საუკუნემდე იარსება და იქ სხვა ქართული წიგნებიც გამოიცა. ეს საქრისტიანო მოძღვრება სამჯერ დაიბეჭდა. მისი ავტორი დავით ულუკაანთი პაპაშვილი საბასულხან ორბელიანის თაოსნობით რომში გაგზავნილი სასწავლებლად 1725 წელს ფილოსოფიაში დისერტაციის დაცვის შემდეგ შეუდგა ლიტერატურულ და მთარგმნელობით მოღვაწეობას, მაგრამ მალე გარდაიცვალა და თავისი ნაშრომის გამოქვეყნებას ვეღარ შეეძლო. ეს კი ნიკოლოზ ირუბაკიძე ჩოლოყაშვილია, თეიმურაზ პირველის ელჩი იტალიასა და ესპანეთში. იმ დროისათვის დიდად განათლებული ნიკოლოზ ჩოლოყაშვილი ელჩობის გარდა ხან იერუსალიმში ჯვრის მონასტრის წინამძღვრად გვევლინება და ხან სამეგრელოში საეპისკოპოსო კათედრის მეთაურად. მიხეილ თამარაშვილმა დაადგინა, რომ სტეფანო პაულინისთან ერთად პირველი ქართულ იტალიური ლექსიკონის შემდგენელად მიჩნეული ნიკიფორე ირბახი სწორედ ნიკოლოზ ირუბაკიძე ჩოლოყაშვილი. ლექსიკონის ზოგიერთი უცნაური შეცდომა ართულებს მის შედგენაში ჩოლოყაშვილის მონაწილეობის საზღვრების დადგენას, მაგრამ მთავარი ისა, რომ 354 წლის წინათ რომში დაისტამბა პირველი ქართული წიგნი, რომელიც უდიდეს სამსახურს უწევდა ჩვენი ქვეყნის დაინტერესებულ ყველა ადამიანს და განსაკუთრებით საქართველოში სამოღვაწეოდ განწესებულ იტალიელ მისიონერებს. 6 საუკუნის განმავლობაში ცდილობდა რომი საქართველოში კათოლიკური სმენის გავრცელებას. დომინიკანელ თუ ფრანჩისკანელ, ავგუსტინელ თუ თეატინელ, კაპუჩინელ თუ კარმელით მისიონერთა მოღვაწეობა საქართველოში ქართლის ცხოვრების მნიშვნელოვან ფურცლებად იყო. კათოლიკე მისიონერების ამ მიუკერძოებელი ჟამთა აღმწერლების გამოღვაწარი ჩვენთვის უცნობი და მიუკვლეველი იყო რამოდენიმე ასეული წლის მანძილზე. ეს 6 საუკუნოვანი უმდიდრესი მატიანეც მიხეილ თამარაშვილმა აღმოუჩინა ქართულ ისტორიოგრაფიაში. ჩოლოყაშვილის პორტრეტი დონ კრისტოფორო დე კასტელის ალბომში აღმოჩნდა. 7 დაკინძული ეს საოცარი ალბომიც პირველად მიხეილ თამარაშვილის მიერ იქნა მიკვლეული. რომში მემორიალური დაფის გახსნამდე ერთი კვირაა დარჩენილი. გვინდა ამ დღეებით ვისარგებლოთ და კასტელის ნახატების ორიგინალების ნახვის იმედით სიცილიისკენ მივემართოთ. ტოპორო დე კასტელი თეატინელმა მისიონერმა პალერმოდან, წერალმა და მხატვარმა, ექიმმა და მრავალი ხელობის მცოდნემ შესანიშნავად დაუფლებულმა ქართულ ენას საუკუნის მეოთხედი გაატარა საქართველოში. ქართველი ხალხის უანგარო მეგობარმა, მისჭირსადალხინს ნაზიარებმა უცხოელმა, მე-17 საუკუნის საქართველოს ყოფა ცხოვრების ამსახველი თავისი ნახატებით, მოგონებებითა და ჩანაწერებით უმდიდრეს მემკვიდრეობა დაგვიტოვა შფოთიანი ეპოქის უნიკალური მატიანი. ქართული საზოგადოების ყველა ფენასთან დაახლოებულ კასტელის არაერთხელ უტვირთია სამთავროება დანაწევრებულ საქართველოს მეფემთავართა შორის მომრიგებლობა თუ ელჩობა.
მრავალი წლის მანძილზე სხვა მისიონერებთან ერთად დაუღალავად, მოუბეზრებლად და შედეგიანადაც ებრძოდა კასტელის ყვეთას ისვის ჩვენ სამარცხვინო ჩვეულებას. როცა ზოგიერთ ქართველთა სიავე ხელს უწყობდა საკუთარი ერის ფიზიკურ გადაშენებასა და გადაჯიშებას. ბევრჯერ ამუსევია თვალებით რემლებით, კითხულობთ მის წერილში. Როცა ვხედავდი, როგორ ყიდდნენ ბატკნებივით ხელფეხ შეკრულ ყმაწილებს თურქებზე. ჩვენი მეგობარი იტალიელი მეცნიერები შუამდგომლობამ გაჭრა და ნება მივიღეთ არა მარტო გვენახა კასტელის ორიგინალები, არამედ კინოფილმებზეც აგვებეჭდა ისინი. პალერმოს კომუნალური ბიბლიოთეკის დირექტორმა დღის სინათლეზეც კი გამოგვიტანა არქივიდან შვიდივე ასე ნაფაქიზევი ალბომი. ამ ნახატებს ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით ვუვლით და ამიტომ ვგრძალავთ მათ გადაღებას, მაგრამ საქართველოზე შეყვარებული კასტელის ხსოვნის პატივსაცემად ჩვენ მოგეცით ამისი უფლება. ოცდაექვსი წლის განმავლობაში საქართველო ჩემი სატყვო იყო წერდა კასტელი. 1655 წელს კლად დასნეულებული დაბრუნდა ის მშობლიურ სიცილიაში. მაგრამ გზად თურმე ისეთი რამ შემთხვა, რომ დარჩენილი სიცოცხლის ორივე წელი ისევ საქართველოსთვის დავაუღებელ შრომას მოანდომა. არქივში აღმოჩნდა კასტელის ერთი მეტად მნიშვნელოვანი წერილი. ერთბერ მონაზონს ხოვე ჩემი ბარგი რომიდან პალერმოში გემით გაეგზავნა. ტრომბოლისთან ისეთი ქარიშხალი და ზღვისღელვა ამხდარა, რომ მეზღვაურები იძულებული გამხდარან მთელი ბარგი ზღვაში გადაეყარა. როგორ შევრიგებოდი ბეთს, როცა დავკარგი ამდენი წლის ნაშრომი შავსა და თეთრ ზღვებში გემების დაღუპვის დროსაც კი გადარჩენილი. თანდათან ვიკრებ სულიერ ძალებს, რომ აღვადგინო ყველაფერი, რაც უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია. ასე რომ კასტელის ალბომის დიდი ნაწილი საქართველოს სიყვარულმა მეხსიერებით აღადგენინა უკვე სიცოცხლე მილეულ მხატვარს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ კასტელი თავის ნახატებს დროდადრო გზავნიდა საქართველოდან იტალიაში. ამიტომ მისი ნამუშევრები სხვადასხვა ქალაქებში ოჯახ-ოჯახ მიმოიფანტა. იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ამ უნიკალური სურათების ძებნა ალბათ მომავალშიც გაგრძელდება. კასტელი ყოველ სურათს ასათაურებს. ოზურგეთში დასაჯდელ კაცს ხეზე ჰკიდებენ. გონიოს ციხესიმაგრე. უფრო ანგელოსსა გავდაო, წერდა კასტელი მოსამსახურე ქალის, თამურია გიმატიას შესახებ, რომელსაც მრავალი წლის მანძილზე ეთქოდა შორი. დადიანმა დე კასტელის მისცა იტალიაში დაბრუნების ნება. დასავლეთ საქართველოს პატრიარქი ზაქარია ქვარიანი. პაპი ურბანო მერვე ლოცავს დე კასტელის. მეფე ბაგრატი. გორის ციხე და მისი მიდამო. მისიონის რეზიდენცია არგვეთში. დაღლილი მშრომელები სადილობენ. შესატირი ხბოს გათხავება. სამეგრელოს მთავარი ლევან დადიანი. მისიონერების მსახური ელუკა ბერია. მამია გურიელის ქალიშვილი ელენე. მამია გურიელი გურიის მთავარი. სამეგრელოს მთავარი ვამი ლიპარტიანი. რაჭაში მოღვაწე საეკლესიო პირი. აფხაზეთის დიდი სარდალი აჩიბაია. გიორგი მეფის გაუბედურებული შვილი მამუკა.
დიდი მოურავი გიორგი სააკაძე. Poeti Sulhan Avtandilashvili. Chiatinelii misioneri Francesco Maria Magios, sicilieli iqo Palermodan. Magios sahelit saugunot daukavshirda chveni erovnuli kulturis istoriis. Isa avtori pirveli kartuli enis grammatikisa, romelits aseve Romshi, propaganda Fides tambashi gamoitsa orjer. 1643 და 1670 წლებში. Მაჯოს გრამატიკა დღემდე ცნობილი ყველა ქართული გრამატიკის წინაპარია. ახლა ხან თბილისში გამოიცა ფუნდამენტური ნაშრომი, რომელშიც გარდა ახლად მიკულეული ისტორიული დოკუმენტებისა, დასტამბულია რომში გამოქვეყნებული პირველი ქართული წიგნების ფოტოპირები. ბიბლიოთეკის მასპინძლებთან დამშვიდობებისას დირექტორი გვეხუმრა: იმ ეპოქის დროინდელს ვერავის გაჩვენებ ცოცხალს, მაგრამ იქნებ საინტერესო იყოს თქვენთვის იმ დროის მუნჯი მოწმეების ნახვა პალერმოს კატაკომბებში. Martlat Stambecidavi Ahmočta, Katakombebis, Šemzaravi Surat. Ქართული შრიფტის ისტორია ევროპაში რომის სტამბით არ დამთავრებული. არჩილ მეფის თაოსნობით ჰოლანდიაში ჩამოსხმული ქართული შრიფტის გარდა აქ სტოჰოლმის სამეფო ბიბლიოთეკაში დაცულია დღემდე ქაღალდზე ამოღებული სასინდის შრიფტების ანაბეჭდი. მრავალგვარი ვარაუდი არსებობს ამ შრიფტის წარმომავლობასა თუ შემდგომ გამოყენებაზე, მაგრამ ერთი რამ უცილობლად ნათელია, რომ ეს ისტორია არჩილ მეფის ვაჟის ალექსანდრე ბატონიშვილის სახელს უკავშირდება. ალექსანდრე ბაგრატიონი რუსეთის არტილერიის პირველი გენერალ ფელდსერმეისტერი, რომელსაც არც სიცოცხლე დასცალდა საქართველოში და არც ქართული მიწა ეღირსა განსასვენებლად, 1700 წელს კვეთ ჩაიგდეს შვედები. ტყვეობის 10 უმძიმესი წელი უცხო მიწას მიჯაჭვულმა ბატონიშვილმა თავისი ერის სულიერი გამდიდრებისთვის ბრუნვას მოაპოვა. Da, ეს სასინჯი ქართული შრიფტის ანაბეჭდები პირადად მისი დაუღალავი გარდის შედეგი. საქართველოს 1000 კირვარამ გამოვლილმა მხარემ მესხეთმა მრავალი ნათელი სახელი შემატა ერის წინაშე ვალმოხდილთა წმინდა სიას. მაგრამ ისინი ფართო საზოგადოებისათვის ჯერ კიდევ არ არიან საკმაოდ ცნობილი. თუმცა ქართველმა მეცნიერებმა, მაგალითად ზაქარია ჭიჭინაძემ, ცოტა ლომსაძემ, ბეჟან გიორგაძემ, ილია ტაბაღუამ თუ სხვებმა ირსეული პატივი მიაგეს მათ შორის. ერთი ასეთი ნიშანსვეტი იყო ნეტარ სახსენებელი კაცი აბატი პეტრე ხარისჭირაშვილი. ახალციხის სამრევლო სკოლას მოჰყვა ალექსანდროპოლის სემინარიაში სწავლების წლები. ბოლოს პეტრე რომის უმაღლეს სასულიერო სასწავლებელსა დამთავრებს და კონსტანტინოპოლში ხელდასხმული სამშობლოში ბრუნდება.
მის ერთ იმდროინდელ წერილში ვკითხულო. „მადლობ ღმერთო, რომ ამიხილე თვალები. ჩვენ მამცნე ჩემი სამშობლო ენა, წიგნობრობა. მიმახვედრე მის ისტორიას, მის დღევანდელ მდგომარეობას, მის წინამდელ დაბრუნებას. ღმერთმა განავრცოს ქრისტიანობის დიდი აზრები ჩემს თანამემამულეებში და დაიფაროს ისინი თავისი სამშობლო ქვეყნით, ენით და ვარტომობით.“ იმხანად კათოლიკურ ეკლესიებში ქართულ ენაზე ღვთისმსახურების ნება დამტკიცებული არ იყო რომის პაპის მიერ და მძიმე მდგომარეობაში ჩაყენებული ქართველ კათოლიკეთა ერთი ჯგუფი უცხოეთისაკენ გაეშურა სამოღვაწეოდ. ინგლისურ შორიდან უფრო შედეგიანი ყოფილიყო მშობლიური მხარის სასიცოცხლო პრობლემებისათვის ზრუნვა. ქართული ტიპიკონის დამტკიცებისთვის ბრძოლას კონსტანტინოპოლში ათასი ჯურის ინტერი გაუჩნდა და პეტრე ისევ იტალიისაკენ გაემართა. ვენეცი. ადრიატიკის ზღვაში ვენეციის მოსაზღვრე კუნძულ სან-ლაზაროზე, რომელიც ჯერ კიდევ ნაპოლეონ ბონაპარტემ დაუმტკიცა სომეხ ბერებს საკუთრებას, იმთავითვე მკვიდრად და ნაყოფიერად მოღვაწეობდა ეგრეთ წოდებული მხარისთა კონგრეგაცია. სომეხმა ბერებმა უყოყმაროდ მიიღეს თავის ძმობაში პეტრე ხარისჭირაში. პეტრე უკვე თავისუფლად ფლობდა ფრანგულ, იტალიურ, გერმანულ, ბერძნულ, თურქულ, სომხურ და პოლონურ ენას. და იმედი ჰქონდა, რომ წმინდა ლაზარეს კუნძულის სულიერი გარემო ხელს შეუწყობდა მისი მწიგნობრული გეგმების განხორციელებას. გამართლად, ძალების სრული დაძაბვისა და რუდუნების პეტრემ შეძლო შეუძლებელი. აქ სამი წლის განმავლობაში ბეჭდავდა ქართულ წიგნებს, იმ დროისათვის მეტად მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე შესრულებს. ხარისჭირაშვილის მოღვაწეობის ნაკვალებს დღესაც მრავლად შეხვდებით კუნძულის არქივებში. მაგრამ ქართველი მოძღვრის დაუოკებელ ენერგიას ეცოტავებოდა იქაური შესაძლებლობები და თავისი ახალი ოცნებით პეტრემ დიდ სარდიელზე გასვლა სცადა. მეტად თამამი იყო მისი ჩანაფიქრი. მას სურდა კონსტანტინოპოლში დაეარსებინა ქართული კათოლიკური მონასტერი, ქართულენოვანი ტიპიკონი. ამისთვის კი საჭირო იყო რომის პაპის განსაკუთრებული მანიფესტი. პეტრემ აღისრულა ეს ძნელა დასახლდენი ოცნება. პაპს ნანატრი მანიფესტი გამოაშენა. ჩვენი ფილმისთვის ნაწილ-ნაწილ ვაგროვებდით სხვადასხვა წლებში მასალას და დიდად გვაკლდა გულს, რომ კონსტანტინოპოლის ქართულ მონასტრამდე ადრე ვერ მივახცეს. წელს კი როცა ჩვენი ტურისტული გემი ღამისთევით შეჩერდა ისტამბულის ნავსადგურში, ერთი ტაქსის მძღოლის დახმარებით, რომელიც წარმოშობით ლაზი აღმოჩნდა, საშუალება მოგვეცა ამ დანაკლისის შევსება. 1861 წელს პეტრემ აღაშენა ქართული კათოლიკური მონასტერი
Mamata da dedata savaneebi, Constantinopolis Lubanshi, romelsats adre Feriko erkva da akhla Pomon ektia. Am monastrii șemdgom, mozuvari, cartulii sa suliero sa stavlebli, șeneblova șeudga, ca male isi, ake da. Odafevi sa cartulul dana ce mohavda, da mraval gamahmadia nebul cartul bausta sa bina ujina. Petre da zmani misni, kvala ze metad main zimis pisic tuodne, dom gamo eski da tos male tis bazreb ze gafiduli cartuli gogobice. Mraval hrivi ganatleba mie sa zmatis da tovrebi zidgida ze gaeva. Sarmatebule, psaeklesi o harjit gzavni dnen mere, Evropi spada sua kvetnepsi, stavli gasa gudele. Etrezgan, ganka cebuli mamebit, mopenili am peli Evropa od erda indroindeli presa. Evri kartveli mogvatis mesnieruli gzadaik o hari shirashvili sasuli ero sastavleli. Aka idges pehi, Mikhail Tamarashvilma tu Mikhail Tartnishvilma, Esa stavlebeli dam tavra Etiopiași sahel mohvetiulma, medicosma, merabishulma, tu Beirutis universitetis profesorma, arabishma, Shalva Vardizem. Avisenut Petre Sipeli. Radgan didad miguacinia sa kartele. Da fonda natura mizdami sam sahuri spenisa. Ovel nairim zimeș Roma, tavze daviret, Rata mistemo da sakartvelos sazugadoebas da mis momaval akhal taobasas shemzeobas stavlashi da metsmierebas. Da bolos Petrem kidev erti kartuli kera daapkudzina utkoetshi. Konstantinopolshive daarsa damoukidebeli kartuli stamba romlis meurveoba Anton Gozalichvilis daevalia. Tematurat mraval hrivi, nisatu domienit nateri gamo semedi, un tavresat sakartvelos igzavnebodi. Estigini, amjamad Parishim chovrebma Petres tamomavalma, Vasi Parishirashvilma gadmoktsertati. Roța cartulma congregațiam Constantinopolși sagrzunoblat gaidga pescu, Petrem idevu pro gana vrtsoda gana dida, atara cartuli samkaro poeci. Man miaxia znelad misaxtev nevartuas, da safrangetși, kalak Montobanși, da arsa cartuli monaste, da sulieros skolita da razkidevu pro mavari iqo, ahalis Eskalaki prangebisatuis, khatvar Dominik Engrisa da, mokhandake Antoan Gurdelis samshoblo da atsnobi. Chuen ki dges ak, chueni kartveli asot mokhandake ebis nakualebi gvainteresebs. Montobanis meriashi veraperi shevitqet imaze meti, rats kartul sametsniero literaturashi ipo tsnobi. Kitva kitvit, nilekit im adgils. Sadats Andriya Tsinamdzurishvilis mozvar mtavrobit moghvatseobda kartvelta savanis. Akve Enrico Fabris stambashi gamotsemuli tsignebi sakartvelos soplebshi gzavneboda, rom shobliur enaze stavlas moklebul kmatvilebs kartul enovani sakhemdzvaneloebi da leksikonebi khoneboda.
83 წლისა გარდაიცვალა პეტრე ხარიშირაშვილი კონსტანტინოპოლში. Ubo titkhmis 3000-ული წელია საფრანგეთში გამოდის ბედი ქართლისა. 400 გვერდიანი ფრანგულ, ინგლისურ, გერმანულ ენოვანი ყოველწლიური ქართველოლოგიური მიმოხილვა. როდესაც უცხოელებმა უწოდეს ევროპელ და ამერიკელ მეცნიერთა დამაკავშირებელი ხდი კონტინენტებისა და ურთიერთობების ორგანო. მონტობანიდან პარიზისკენ მიმემართებით, რომ მოვინახულოთ ბედი ქართლისას რედაქტორი, ბორდოს, ლუვენისა და ოსლოს უნივერსიტეტების საპატიო დოქტორი და პროფესორი, ხმელთაშუა ზღვის აკადემიის წევრი, მეცნიერული პრესის საერთაშორისო კავშირის ვიცე-პრეზიდენტი კალისტრატე სალია და მისი მეუღლე, ბედი ქართლისას გამომცემელი ქალბატონი ნინო. შემთხვევითი არაა, რომ გზად სოლემში შევჩერდი. აქ, სოლემის მონასტერში მოღვაწეობს საქვეყნო ცნობილი ქართველოლოგი დოქტორი ბერნარ უტიე, რომელიც ბედი ქართლისას პასუხისმგებელი მდივანიცაა. ბერნარის წყალობით სოლემის მონასტერი ქართველოლოგიურ კერად გამოიყურება. სოლემის ბიბლიოთეკაში შეხვდებით ყველაფერს, რაც კი ქართული ან საქართველოსთან დაკავშირებული გამოქვეყნებულა უცხოეთში. Maria Majos რომში და სტამბულ გრამატიკას 200 წლის მანძილზე მეტოქე არ ხავდა. მაგრამ 1834 წელს უცხოური ქართველოლოგიური მეცნიერების ფუძემდებელმა მარი ფელისიტე ბროსემ ახალი ქართული გრამატიკა გამოაქვეყნა პარიზში. ჩვენი სახელოვანი თანამემამულის თეიმურაზ ბატონიშვილის შექმნილი ეს შრიფტიც საფრანგეთში იქნა ჩამოსხმული მარი ბროსეს თაოსნობით. ნიშანდობლივია, რომ ბროსეს გრამატიკა ახლახან, საუკუნენახევრის შემდეგ, ისევ გამოიცა საფრანგეთში. საინტერესოა, რომ შრიფტი, რომელსაც აკადემიურს ეძახიან, არის სწორედ ფრანგული წარმომავლობის თეიმურაზისეული შრიფტი, დღესაც მოქმედი და მნიშვნელობა გაუქმდა. ბატონი კალისტრატე ფრანგ მეცნიერებთან, გრაფენთან და ჟან პიერ მაესთან ერთად დღეს სოლემის სტუმარი. წელს იანვარში ჩვენ დავაარსეთ რევიუ დე ფაქტოლოჟი, სადაც მონაწილეობას უკვე ეღებულობდნენ ბედი ცნობილი ყველა ფაქტოლოგები. ჩვენი აუცილებელი განზრახვა იყო ამავე დროს და სურვილი
როგორმე დავკავშირებოდი ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ესეც შევძინით. ახლა ჩვენ ამ საქმეს გავაგზავნოთ და სანამ შვილი დიდია, ჩვენ ამას არ მივატოვებთ. Ჩვენ სოლენის მონასტერს უკვე გათრეული კავშირი აქვს კათედრალური მეცნიერების კვლევასთან. ძველი ქართული კულტურისა და მეცნიერების შესწავლის გარეშე ძნელი იქნებოდა ზოგადად მსოფლიო კულტურის ზუსტი შეფასება. Rimas Parizamdi ar gadauvie. Ეს ბატონ კალესა და ქალბატონ ნინოს ბელგიიდან პარიზში ჩამოუტანეს 1983 წლის ბედი ქართლისა სანაბეჭდები. მათი ნახვის საშუალება ალბათ ჩვენს გვექნება თბილისიდან ჩამოსულ საქართველოს ხელნაწერთა ინსტიტუტის დირექტორ ელენე მეტრეველთან და ბელგიიდან ჩამოსულ მეცნიერ მიშელ ვანესბროკსთან ერთად. ქალბატონი ელენე, ქალბატონი ნინო და მიშელ ვანესბროკ. 1983 წლის ბედი ქართლისა უკვე მზადაა დასაბეჭდა. ბედი ქართლისა ბელგიაში იბეჭდება. ბრიუსელიდან რამოდენიმე ათეული კილომეტრით დაშორებულ ლუვანში. ერთი დღით ბრიუსელშიც მოვდით. ვისარგებლეთ შემთხვევით, ჩავედით ლუვანში, გადავიღეთ პეტერსის სტამბა და იქ დაბეჭდილი ზოგიერთი აკადემიური ნაშრომი. ხელოვნება და ხუროთმოძღვრება შუა საუკუნეების საქართველოში ინგლისურად. კალისტრატეს სალიას საქართველოს ისტორია ფრანგულად. პრემირებული საფრანგეთის აკადემიის მიერ. დასაბეჭდად გამზადებული ისტორია ქართველი ერისა ინგლისურად. და ისევ ბედი ქართლის. ეს ნომერი მთლიანად ეძღვნება პარიზის გრან პალეში დიდი წარმატებით ჩატარებულ საქართველოს ძველი ხელოვნების გამოფენას. ახლახან სამწუხარო ცნობა მოვიდა ბელგიიდან. პეტერსის სტამბის მესვეური, ქართული კულტურის დიდი კომაგი, ბატონი დრაპიე მოულოდნელად გარდაცვლილა. დარებელი ციურიხისკენ მიემართება, სადაც კიდევ ერთი ქართული კერა უნდა მოვინახოს. უცხოეთში მოღვაწე ქართველთა ღირსეულ სიას ტიტა ჩხენკელის გვარი სამხედრო. 1918 წელს გერმანიაში სასწავლებლად ჩასული ხმაძვილი მალე ჰამბურგის უნივერსიტეტის ლექტორი ხდება დოქტორის წოდებით. ლების მანძილზე ეჭიდება ახალგაზრდა მეცნიერი უცხოელთათვის ქართული ენის პრაქტიკული სახელმძღვანელოს შექმნის ურთულეს საქმეს, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის კარტეხილს მთელი მისი ბიბლიოთეკა და მეცნიერული ნაღვაწიც შეეძლო. 1953 წელს ერთი პატარა ხელჩანთის ამარა ჩხენკელი ემიგრანტად მიდის ცირიხში, სადაც მრავალ კიროარამ გამოვლილი ბოლოს ცირიხის უნივერსიტეტის პროფესორი ხდება. ყველაფერი თავიდან იყო დასაწყები და ყველაფერი თავიდან იქნა დასაწყებული.
ცნობილი შვეიცარიელი ქართველოლოგები იოლანდა მარშევი, ლეა ფლური და რუთ ნოიკომი სტუდენტობაში კიდა ჩხენკელთან რუსული ენის შესასწავლად მივიდნენ. მერე კი მთელი მისი სამეცნიერო ცხოვრებისა და მოღვაწეობის განუყრელი თანამგზავრები გახდნენ. ზურიხში კიდა ჩხენკელის დაარსებულ გამომცემლობა ამირანს სწორედ ქალბატონ იოლანდას საცხოვრებელი სახლი დაერქვა. ამირანში გამოიცა ჩხენკელის უნიკალური ორტომეული ქართული ენის შესავლად წოდებული. ბოლო ათწლეულებში ამ მდიდარი ფოლკლორული და ლიტერატურული მასალით აღსავს ეს სახელმძღვანელოთი ხდება უცხოელ ქართველოლოგთა ქართულ ენაში გაწაფვა და ამ ენის თავისებური სტრუქტურის ათვისება. ამირანში გამოცემული სრულიად ორიგინალურ პრინციპებზე აგებული ქართულ გერმანული ლექსიკონი ბრიტანიური შრომისა და თავდადების ნაყოფია. გარდაცვალების შემდეგ ლექსიკონზე მუშაობაში გვეხმარებოდა ბატონი ვიქტორი ნიკოლაძე. ჩამოდიოდა პარიზიდან ძენისაში ერთჯერ ან ორჯერ. მე ვამზადებდით მასალებს და მერე ერთად ვაცხოვრებდით. ამჟამად ქალბატონი იოლანდა ზურიხის უნივერსიტეტის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრას განაგებს. მაგრამ ის ვიოლინოზე დაკვრასაც ასწავლის კერძოდ, რადგან ქართველოლოგიაში მუშაობა მისთვის, ისევე როგორც სხვა მეცნიერთათვის, შემოსავლის წყაროს არ წარმოადგენს. ალბატონი იოლანდა მარშული, ალბატონი ლეა ფლური, ალბატონი რუთ ნოიკოლი. კატილიონის გრამატიკა, რომლითაც შეიძლება უცხოელმა მისწავლოს ქართული ენა. კიდა ჩხენკელი ომის დროს გერმანიიდან აღსვეცარიაში ჩამოვიდა და მაშინ ჩვენ მისი ასისტენტების დასწვით და მასთან ერთად მიმოსავეთ წლების განმავლობაში. მან დაიწყო ქართულ გერმანული ლექსიკონის შედგენა. შედგენა კი არა, შედგენილი უკვე ჰქონდა ბევრი მასალა, მაგრამ დამუშავება და გამოქვეყნება. და ამ ქრომებისთვის საჭირო იყო მანქანა, რა თქმა უნდა, ვინაიდან ბეჭდვა ძალიან ძვირი აღმოჩნდა. იქიდან ჩხენკელმა შეიძინა ეს ამერიკული მანქანა, მერისაცი მან ნახა ეს მანქანა და აღსაცებული დარჩა ფიქრა ეს იქნება ჩემი სიგნებისთვის ერთადერთი საშუალება, რომ მეგობარმა ლეამ მისწავლა ამ ძალიან რთულ და ძნელ მანქანაზე სიგნების დოცვა და ასე მოხერხდა, რომ გამოვიდა ეს შეფიგნები. ბატონიშვილმა ღვაწლის არის, რომ ახლა არსებობს ქართული აბანი ამ ზონიდაში. ისაც დაარსებული იყო ამირანი დიდი სახელი და ეს პატარა გამომცემლობა. ამირანი ძალიან დიდია ეგრეთი. და გამოვიდა მას ახლადანე ეს ორი ტომი ფესტივალი ქართულ ენაში და სამი ტომი ლექსიკონი. გამოჩენილ ევროპელ მეცნიერებთან ერთად კიტა ჩხენკელს ანიჭებენ
Ciurichის უნივერსიტეტის საპატიო დოქტორის წოდება. Gidas mshoblebis fotot am sakhlis relikvia. Ჩვენი შეხვედრის მთელი დღე მიუძღვნეს მასპინძლებმა თავისი დიდი აღმზრდელის ხსოვნა. დაუბრუნდეთ ისევ ვერი ტაიპერის ისტორია. ამერიკელების ამ საბეჭდ მანქანას დასაწყისში ასეთი რეკლამა ჰქონდა. ვერი ტაიპერი ბეჭდავს მსოფლიოს ყველა ენაზე. ცნობილია, რომ მსოფლიოში სულ 14 ანბანი არსებობს და ქართული ანბანი ერთ-ერთი 14-საგანია. Magram storet kartuli ambani aqlda veri taipers. Kita chengeli gaprinda amerikashi da firma izulebuli gakhada veri taipers tis kartuli shiftis daematet. Დღეს 5 ივლისს შედგება მემორიალური დაფის გახსნის ცერემონია. აქ ყოველწლიურად 45 მილიონი უცხოელი ჩამოდის და ალბათ მათი უმრავლესობა სალიტა დელ გრილოს ქუჩაზეც გაივლის, რადგან ისიც ტურისტულ მარშრუტშია შეტანილი. ვალიდან რომის ცენტრში ერთი პატარა დაფა საყოველთაო ცნობილს გახდის ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვან მოვლენად. მოსაწვევი ბარათებით დაივერა. მოპატიჟება მემორიალური დაფის გახსნის ცერემონიალზე რომაელი სტუმრების გარდა დაეგზავნა სხვადასხვა ქვეყნების ელჩებსა და იტალიის სხვადასხვა ქალაქებში მოღვაწე მეცნიერ ორიენტალისტებს. რომის მერი უგო ვეტერი. საბჭოთა კავშირის ელჩი ნიკოლაი ლუნკოვი. ესა ის გზები, რომელსაც ჭეშმარიტებისაკენ მივყავა. წარსულში პროპაგანდა ფიდეს ინიციატივით ამ ლექსიკონის გამოცემა იყო ისეთი მოვლენა, რომელიც ყოველთვის ხალხთა შორის მეგობრულ ურთიერთობას ემსახურება. აღსანიშნავია ისიც, რომ იტალიის უმაღლესი ეროვნული სამხედრო ჯილდოთი აღნიშნული ორი ქართველი მეომრის მირობა მეორე მსოფლიო ომის დროს. რომის მუნიციპალიტეტის ასესორმა კულტურის დარგში ნიკოლინიმ ლაპარაკა ღევანდელი მემორიალური დაფის შექმნის მნიშვნელობა. О воздании первого стала Дмитриевского словаря. Большое вам спасибо.
și мы выражаем уверенность, что эта манифестация, которая имеется сегодня, она будет новым свидетельством нашей продолжающейся дружбы и взаимом такого обогащения культурными ценностями народа. Când se vaccinez, sunt rev să dăm astindele, dacă ar trebui să duele și da, oahle și ucertove în Italia. Cerchi de un meore sau uneși, iberta me pis parsmane stumroba, da mere mi si zegli, da duma romși, cu cartueli sardle vis mrzole vis, idali smitaze, beotre, mehuteda, neuse sau uneși. Gavicenet, Italis, Mitas, Mibarebu, Finalnegovis, Modraoba, Shidaupu, Kartvel, Neomartana, Safelebi. Legami, che sono consolidati con sangue, sono legami fraterni. Per il dono che è stato portato. Noi lo terremo in Campidoglio, ma le cose più gelose, lo conserveremo tra i tanti segni di amicizia. Da Sassu, Romis Smers, Gadevesi, Mokanda, che Ghia di Aparisi, Sassu, Lebumi, Rindia, Oshi, Chamos, Kumuli, Sacita. Urmesi madlova saciuprisatis, rănăsat ciuen, Campidolios Muzeum și Movatavset, megobrobis sua, simboloibis verde. Dasrulda ceremonia. Dasrulda filmis, mogrdalebitrom miezuna, imuțhoel taxovnas, Vinc tavgametebuli da uangaro vatlip spisi Sakartvelos istoriis uchmilebat gardaits. Vinc Sakartvelos simciris mirma tvalnatliv da ushurnot dainaha misi sidide. Vinc shens kveqanashi skumrad movida tamierat da misi samudamo chirisukloba ikvit. Venișe sandobariți vindo da gvetkua, vințu bedovam, Sakartvelodan, gadam tieci gakhizna, forțielat, agram sulierat, mainț samutari mitisatvis da irlen. Im mitisatvis, samudamu gansasvene bladat rom icodit, vegare hirsevot. Urtheuli gavit tven, visac didi kveqnebis shoretidan, Argețotavat sakutari khalki, vinca icilet, gada guarebisa da gada gishebis, ukurnebeli senit.